Dimitri Basilashvili bolnis ina saakhatlo sachukari gauketa. Igi tavisupel chidaobashi didebshi sakartvelos chempioni gaxda. Მომიწია 4 შეხვედრის ჭიდაობა. Ფინალში შემდეგ შევხვდი ქუთაისელ სპორტსმენს, რომელიც დაამარცხე. Და გავიმარჯვე და ახლა მივდივარ ევროპის ჩემპიონატზე. Წინდა ბოლნისელ ხალხს მიულოც ახალი წელი. ჯანმრთელობას არ გატყობნა სხვა ვიბარაკი არ მოაკლეს მართამათ ოჯახებს და იყვნენ სპორტულად მინდა უსურვოს ყველას რომ ივარჯიშონ მეყვნენ ჯანმრთელ ცხოვრების წესს. Ისუათი ახლმე რაიონი, რომელსაც სპორტში ესე წარმატებები აქვს. ეს უკვე ყავს სოფლიო ჩემპიონი გიგანი, ეხლა კიდე გახდა ჩემპიონი ბასილაშვილი. რაც ნიშნავს იმას, რომ სპორტული ცხოვრება აქ ნორმალურად მიდის რა. ძალიან ბევრი შრომის შემდეგ თავის ატარებს მიაღწია და ამის შემდეგ ბოლნისელმა ფალავანმა 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში დაიკავა პირველი ადგილი, მოიგო 4-2 ბრძოლა. ამ ეტაპზე დიმიტრი იყო ძალიან ძლიერად მომზადებული, კარგად მოგახსენებათ ახლა სხვებიც იყვნენ, ზოგს ყვნენ იქნებოდა დაკრებული, ყველას ჰქონდა ამბიციაზე ევროპის ჩემპიონატზე დასაყენებლად, ყველას ძალიან სერიოზულად იყო მომზადებული და დიმიტრი ფაქტობრივად არავის არ დაუტოვა, ესე იგი 90% მაინც შანსი. ამ გამარჯვებით დიმიტრი ბასილაშვილმა პირველ ნომრად დაიმკვიდრა ადგილი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში. იგი ევროპის ჩემპიონატში 2014 წლის მარტის თვეში მიიღებს მონაწილეობას.